წარმოიდგინეთ, რომ თქვენი დღე ქალაქის ხმაურისგან მოშორებით, სიმშვიდეში იწყება, თუმცა დედაქალაქის რიტმს მაინც არ წყდებით. დღევანდელი სწრაფი ურბანული განვითარების პირობებში მწვანე გარემო და პანორამული ხედები მთელ ქალაქზე უდიდესი ფუფუნებაა. სწორედ ამ კონცეფციას ეფუძნება ახალი მულტიფუნქციური პროექტი ლისი ტრიო, რომელიც ლისის ტბიდან სულ რამდენიმე წუთის სავალზე მდებარეობს. პრემიუმ კლასის კომპლექსის ერთ-ერთი ღირებულება გამორჩეული ლოკაცია და ეკოლოგიურად სუფთა გარემოა. თუმცა ხედებისა და ლოკაციის გარდა პროექტი ხარისხზე ორიენტირებული სამშენებლო სტანდარტებით გამოირჩევა. ლისი ტრიო მინი-ქალაქის კონცეფციით შექმნილი კომპლექსია, რომელიც ყველა საჭირო ინფრასტრუქტურას აერთიანებს და კომფორტული ცხოვრების გარანტიას იძლევა, აცხადებენ კომპანიაში. დეველოპერული კომპანია ტრიო ჯგუფის მასშტაბური პროექტი ლისი ტრიო ამაშუკელის 5 ნომერში მდებარეობს და ურბანული ცხოვრებისა და ეკოლოგიის იდეალურ სინთეზს წარმოადგენს. იგი 2023 წლის 10 საუკეთესო პროექტს შორისაც დასახელდა. მინი-ქალაქის ტიპის კომპლექსი სამ 15 სართულიან კორპუსს აერთიანებს. პირველი ორი სართული სხვადასხვა კომერციულ ფართს, კვებისა თუ გასართობ ობიექტებს დაეთმობა. მომდევნო სამი სართული საოფისე ფართებისთვის არის განკუთვნილი. მეხუთედან მეთხუთმეტე სართულის ჩათვლით კი საცხოვრებელი ბინებია დაპროექტებული. მაქსიმალური კომფორტისთვის ლისი ტრიოს 200-ზე მეტი ავტომობილისთვის გათვლილი საპარკინგე სივრცე აქვს. აუცილებლად უნდა ვახსენოთ პროექტის პრემიუმ ინფრასტრუქტურაც, რომელიც ღია აუზს, პადელის მოედანს, სავარჯიშო დარბაზს, ველობილიკებსა და სამი სხვადასხვა ტიპის სპა-ცენტრს გააერთიანებს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ლისი ტრიოს მაცხოვრებლებს ყველა საჭირო სერვისის მიღება ტერიტორიიდან გაუსვლელად შეეძლებათ. კომფორტის პარალელურად კომპლექსში განსაკუთრებული ყურადღება უსაფრთხოებასა და ხარისხს ეთმობა. ტერიტორიაზე იფუნქციონირებს სასტუმროს ტიპის ლობი, 24 საათიანი ვიდეო მონიტორინგი და უსაფრთხოების უახლესი სისტემები. ლისი ტრიო ბაზარზე ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი საცხოვრებელი პროექტია და დღეს, როდესაც მშენებლობა დასრულების ეტაპზე გადავიდა და ბინების 80% უკვე რეალიზებულია, მოთხოვნა და ინტერესი მომხმარებლების მხრიდან ისევ მზარდი რჩება. ეს პირდაპირ ასახავს როგორც მომხმარებელთა ნდობას, ასევე პროექტის კონცეფციის, სიზუსტეს და ხარისხს. პროექტი თანამედროვე ცხოვრებისთვის საჭირო ყველა კომპონენტს აერთიანებს ერთ სივრცეში, აღსანიშნავია ლოკაცია და მრავალფეროვანი ინფრასტრუქტურა, პანორამული ხედები დედაქალაქზე და ხარისხიანი თანამედროვე სტანდარტებით მშენებლობა. ტრიო ჯგუფი დღეს ბაზარზე ქმნის სრულყოფილ პროდუქტს, როგორც საცხოვრებელი, ასევე საინვესტიციო თვალსაზრისით. კომპანიაში აცხადებენ, რომ ლისი ტრიოს მშენებლობის პროცესში მხოლოდ ეკოლოგიურად სუფთა პრემიუმ კლასის მასალები გამოიყენება. სწორედ ენერგოეფექტურობისა და გარემოზე ზრუნვის ამ მაღალი სტანდარტის გამო ლისი ტრიომ უმნიშვნელოვანესი საერთაშორისო აღიარება მოიპოვა. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა პროექტს მწვანე ეკონომიკის დაფინანსების პროგრამის ფარგლებში სპეციალური მწვანე სერტიფიკატი მიანიჭა. ტექნიკური ანალიზის შედეგად დადგინდა, რომ ლისი ტრიო სრულ შესაბამისობაშია საერთაშორისო სტანდარტებთან და GFF-ის მოთხოვნებთან. რის შედეგადაც მოგვენიჭა EBRD- ის სერტიფიკატი. EBRD-ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა მწვანე ეკოსისტემის მხარდაჭერა და ისეთი პროექტების განვითარება, რომელიც ამცირებს გარემოზე ზემოქმედებას. ჩვენთვის ამ სერტიფიკატის მინიჭება ძალიან მნიშვნელოვანი და საამაყო ეტაპია, რადგან დასტურდება, რომ ლისი ტრიო სრულად აკმაყოფილებს საერთაშორისო ენერგოეფექტურობის სტანდარტებს. ეს ასევე ნიშნავს, რომ პროექტი გამართლებულია ეკონომიურადაც, რაც კომუნალური ხარჯების 48%-მდე შემცირებას გულისხმობს. ლისი ტრიოს სამივე ბლოკში სამშენებლო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს, რაც პროექტს დასრულების ეტაპთან კიდევ უფრო აახლოებს. ლისი ტრიოს წარმატებული განვითარება ნათლად აჩვენებს ტრიო ჯგუფის ხედვას. კომპანიის სამომავლო გეგმებიც დატვირთული და მასშტაბურია. ამჟამად დედაქალაქში სამშენებლო პროცესები ერთდროულად სამ ობიექტზე მიმდინარეობს. პარალელურად კი კიდევ ორი ახალი ლოკაციის დამუშავება იწყება. სულ მალე კი კომპანია საზოგადოებას ახალ, შთამბეჭდავ პროექტს წარუდგენს, რომელიც ლისი ტრიოს უმაღლეს ეკომეგობრულ სტანდარტებს სრულად გაიზიარებს.